მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა. როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები და გაუზიაროთ ისინი სხვებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სირიაში მიმდინარე კონფლიქტზე, უფრო სწორად ვისაუბრებთ იმის შესახებ, რა შეიძლება თქვენი აზრით საქართველომ გააკეთოს. როგორც იცით, ბოლო დღეებში დაიწყო კამპანია მოწოდებები ხელისუფლების მისამართით, რომ საქართველო მიიღოს დევნილები სირიიდან, იქ მოგეხსენებათ ასირიელ ქრისტიანებს თან დაკავშირებით, რა ვითარებაც არის, განსაკუთრებით ბავშვებთან დაკავშირებით. დღეს რამდენიმე შეხვედრაც გაიმართა ამ თემაზე. მაინტერესებს, თქვენ რას ფიქრობთ, უნდა მიიღოს თუ არა საქართველომ დევნილები, ან რა შეიძლება რომ გააკეთოს საქართველომ სირიაში მცხოვრები ქრისტიანებისთვის და არა მარტო მათთვის, ვინც ზოგადად ზარალდება ომისგან. დაგვირეკეთ, გამოთქვის თქვენი აზრი, ასევე თქვენი აზრით რა შეიძლება მსოფლიო რამდენად აქტიურია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მოკლედ, სირიაში მიმდინარე კონფლიქტზე და საქართველოს როლზე მათ დასახმარებლად ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. დაგვირეკეთ 227 339 138 139, ასევე შეგიძლიათ Skype-ითაც დაგვიკავშირდეთ. მოკლედ, ჩართო, ეს არის ჩვენი Skype-ის მისამართი. თუმცა მანამდე მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. რასაგურველია, მსოფლიო უნდა გაერთიანდეს ამ ვანდალიზმის წინააღმდეგ. ეს არის საშინელება, რაც ხდება სირიაში. საქართველოს ხოლოს გუმანიტარული დახმარება შეუძლია ბავშვების მიღება აქა და გუმანიტარულ ტერიტორიებს გაგზავნა სირიაში. საზღვარი უნდა გაკონტროლდეს. მე მგონი ეს ყველაფერი არასაკმარისია, ძალიან შემზარავია და ძალიან ძიმე საყურებელია ეს ყველაფერი. მე მგონი მსოფლიოში არც ერთი ბავშვი არ არის დაცული და ისინი მithumetes ძალიან საშინელება. ვერც ვაკეთებ კომენტარს ისე. თვითონ ბავშვებს თუ კი არის ამის შესაძლებლობა მოაშორონ იმ რთულ სიტუაციას, შემოვიყვან და ჩვენ როგორც შეგვიძლია ისე დავეხმაროთ თითოეულმა ოჯახმა. იმაჩნია რომ არ არის ეგმორის. იმიტომ რომ მსოფლიო უნდა გააკეთოს ისე რომ მომები არის. და მომებს გამოწვევი მიზეზები მომრავი ფაქტორებია, რომელიც თვითონ სამყარო ქეხანები ქმნიან ამ ყველაფერს. მე მგონია რომ არ ვიცი, იცით, აი ჯვაროსნული ომი მე მგონი ცივილიზებული არ იქნება, მაგრამ ამ მთელი სოფლიო უნდა დადგეს ფეხზე. მე პირადად დიდი სურვილი მაქვს რომ ამ მომში მივიღო მონაწილეობა. თუნდაც არ ვიცი, მე ეს არ არის დიპლომატიის გზა. ალბათ ისევ და ისევ მახვილი უნდა აიღო, რათა ტერი განგმირო რა. წმინდა გიორგის გზა ეს და ამას მოუწოდებს უყოველას. მე ერთ-ერთი პირველი წავალა. არა, ჩვენ სამწუხაროდ პატარა და სუსტი ქვეყანა ვართ და უფრო დიდ ქვეყნებს, რომელსაც ძალაუფლება აქვს და ზეგავლენა ალბათ მეტი შეუძლია რომ გაუკეთონ. რასაკვირა, საქართველოს რა ვიცი, ელტოლვილების მიღება დაიწყო ჩვენმა ქვეყანამ და ალბათ მატერიალურადაც თუ არის საშუალება. მსოფლიო თუ გაერთიანდება, როგორ ვერ შეძლებენ დახმარებას და მე პირადად ესეც წინადადებას ვიტყოდი, რომ ბავშვები გამოვიყვანოთ იქედან. თავარია ბავშვების სიცოცხლე გადავარჩინოთ. მსოფლიოს რა თქმა უნდა შესწევს და კონკრეტულად საქართველოს როგორ უნდა დაეხმაროს, უნდა მოილაპარაკოს შესაბამისი კომპეტენციის მქონე ადამიანებმა ამის შესახებ, რაღაცა ჩამოყალიბებული და ყოველგვარი საფრთხის და თანდები პროცესების გათვალისწინებით უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ყველანაირი დანაშაულის გარეშე ჯიან ადამიანებს, მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი ბერკეტი უნდა გამოვიყენოთ, რაც ჩვენ სახელმწიფოს აქვს, რაც ჩვენ სასულიერო მხრიდანაც ალბათ და დავეხმაროთ მათ. და აგრეთვე ძალიან ჩვენს ვართ უკვე შეშფოთებულები იმის გამო, რომ არც ევროპა და არც დანარჩენი ლიდერი ქვეყნები ხმას არ იღებენ ამ საკითხთან დაკავშირებით. სოფლიოს უნარი როგორ არ შეწევს და ჩვენ რომ დავეხმაროთ, რამდენადაც შეგვიძლია. უნდა დავეხმაროთ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, ასირიელები საქართველოში მოდიან. მოკლედ, ასეთია ჩვენი თანამოქალაქეების მოსაზრებები. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? თქვენი აზრით, როგორ შეიძლება საქართველო დაეხმაროს ამ დევნილებს? უნდა მივიღოთ თუ არა დევნილთა ნაკადი, ბავშვები, დიდები, არ ვიცი. რას ფიქრობთ ამ თემაზე? დაგვირეკეთ, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, პატრონელებო. დიახ, გისმენთ. რა შეიძლება ამ პრობლემას რა თქმა უნდა ეთყობა რაღაც დევნილების ნაწილი ჩვენც უნდა მევიღოთ, იმიტომ რომ ეს ამას ჩვენ გვავალდებულებს ის მართლმადებული სარწმუნოება, რომლითაც რომლის გამოც გინდათ ქრისტიანული სარწმუნოების გამო ამ ხალხს ესე სადისტურად და ვანდალურად ექცევიან, იმიტომ რომ თავისთავად ქრისტიანელები გადანაწილდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით და უნდა ჩავასახლოთ ეთყობა საზღვართან ახლოს თურქებთან და მიუხედავად ამისა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მოქალაქეებს აეკრძალოთ,
ამ რაკვია ამ სადისმში და ბარბაროსობაში მონაწილეობის მოღება და მიცემული იქნება პასუხისგებაში და პლუს ამას კიდე ამ სელექციურ შერჩევას ადამიანის უფლებასთან დაკავშირებით რომ თუ მაგალითად ებრაელებს შეეხოთ გენოციდი და ახლა უკვე სომხებსაც პრაქტიკულად ხალხს უჭერე გენოციდთან დაკავშირებით ამასთანაც დაკავშირებით უნდა აღვიმაღლოთ ხმა რომ არ არის სავალდებლო რომ ერი გაწყვიტო ნაწილობრივ გაზის კამერაში არამედ ის საშინელი კადრები რაც რუსთავიორმა გამოამჟღა და იმას რითიცაც ისინი ამაყობენ და რადგანაც ინტერნეტს ბოლოდად იყენებენ და ვითომ გონიათ რომ მსოფლიო შეაშინებენ აი ამის წინააღმდეგ უნდა ამოიღოთ ხმა სახელმწიფო სტუნეზე და უნდა დავგმოთ ეს მოვლენა და აიგრძალოს ანალოგიური ბარბაროსული რელიგია ბატონ დევნილების მიღებაზე რა სიტყვით ი თავისთავადია ნაწილობრივ ჩვენც უნდა მივიღოთ ინდო იმ დევნილებს მოყვება სოფლიოს დაფინანსება ის მარტო სახელმწიფოს ბიუჯეტზე არ ჩამოეკიდება იმას თავისი როგორც თქვიან ნათესაების და თავისი როგორც თქვიან კლანის სოფლიოში შეინახავს უბრალოდ ტერიტორიულად ახლა უჭირთ მაგათ მაგრამ ისინი ისე თავის ადგილზე დაბრუნდებიან იმიტომ რომ მათ უყვართ ეს ადგილი სადაც დაიბადნენ რა ჩვენც და ისაც და კარგით გასაგებია თქვენი მოსაზრება დიდი მადლობა მაშასე რას ფიქრობთ რითი შეიძლება დაეხმაროს საქართველო სერიაში სომის დროს დაზარალებულებს, ბავშვებს, სტუდენტებს შეიძლება თუ არა მივიღოთ თქვენი აზრი ჩვენ დემილთან აკადი, გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა, ბატონო მე. გამარჯობა გისმენთ. ცოტა ხომ აღარ. და აუცილებელია რომ მივიღოთ ბავშვები, უმწოვრები, მაგრამ ეს ამერიკა და ეს მილიონერი ევროპელები ფინანსურად დაგვეხმარო, ზო ჩვენ მივხედოთ. ჩვენ თვითონ რამდენი ტოლვილი ყავს, მაგრამ მაინც საჭიროა რომ მივიღოთ. მხოლოდ ფინანსურად ცოტა ამერიკელებმა ერთ კაბაში რომ მილიონებს იქდნენ და გვაჩვენებენ ბავშვებსაც დაეხმარონ კი ბატონო მეც მივიღებ მონაწილეობას დახმარებაში და ყველაფერში ნამდვილად საცოდაობაა რომ უყურებ ეგეთ ამბავში რომ არიან ეს ბავშვები ხოლო ფინანსურად ჩვენს გვიჭირს გაანძრიონ ხელი ჩვენმა მთავრობამ და შესთავაზონ ამერიკელებს ევროპელებს რომ ჩვენ მივიღებ და ფინანსურად დაგვეხმარონ ტერიტორიები გვაქვს დაცარიელებული და მიხედავენ დაჟეის ბავშვების გაერთობიან აი მუშაობაში. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრებაც. მე შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 227-339-238-139. შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. გვაინტერესებს, რას ფიქრობთ კონკრეტულად, რამდენად შესაძლებელია რომ საქართველოს მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესებში, ანუ რითი შეიძლება დაეხმაროს საქართველო ასირიელ ბავშვებს, იქაურ ქრისტიანებს თუ სხვა ადამიანებს, რომლებიც დაზარალდნენ ომისგან. შეიძლება თუ არა ჩვენ მივიღოთ დენილთან ნაკადი. დღეს ამასთან დაკავშირებით დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან გამართა შეხვედრები, ასევე დენილთა სამინისტრო გამოეხმაურა ამ ყველაფერს და თქვა რომ ჩვენ ვიღებთ დენილებს, არა გვაქვს რთული პროცედურები. თუმცა როგორც ოზა სუბარმა თქვა, მათ ბევრს არ სურს საქართველოში დარჩენა და უნდა თქვა მესამე ქვეყანაში გადასვლა. თუმცა ეხა ვითარება საკმაოდ რთული არის იქ და შეიძლება უკვე საქართველოში დარჩენა სურდეთ. მოკლედ რას ფიქრობთ ამ თემაზე, დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 227-139-238-139. და კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმები, გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. მე ვარ ბატონო მერა, საგამომწიდობის. იცით რა, მე ხლა მამუკარეში ძესხუსმენდი ობიექტივში. მარტყოფში ყოფილა უკვე ბანაკი ტოლვილების, ახლა როაშენებდნენ ვიცოდი, მაგრამ იქ არიან თურმე უკვე სირიიდან ესე ტოლვილები, ქალებიც ყოფილან ბავშვებით. რამდენიმე 1-2 ყოფილია უკვე არაბეთიდანო და ღებულობენ ნელ და აი ბავშვები მე ინფორმაციას მოვისმინე. 500 ნაოჯახმა გამოთქვა სურვილი, რომ აიყვანონ ბავშვებს. დროებით თუ შვილად როგორ უკვე არ ვიცი, მაგრამ ბავშვების დახმარება ნამდვილად აუცილებელია, მე მგონი და. ახლა ეს მასიურად ტოლვილები შემოსვლა ვერ გეტყვით, რამდენად გამართლებულია, მაგრამ ბავშვები ნამდვილად უნდა შევიპაროთ და დავეხმაროთ. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ რას ფიქრობთ, დაგვირეკეთ, რამდენად უნდა აი ითქვა რომ 500 ოჯახი არ იმზად იშვილოს ან აიყვანოს ბავშვი, თქვა თუ პატრონო რომელიც დარჩა ომის შედეგად, თქვენ რამდენად იქნებოდით მზად მიიღოთ მონაწილეობა ასეთ აქციაში და ზოგადად რას ფიქრობთ ქვეყანამ როგორ უნდა ჩაერთოს ამ პროცესებში, ან უნდა ჩაერთოს თუ არა საერთოდ? თუ არის მაყურებელი მივესალმებ, მას გამარჯობა. ალო.
დიახ, გისმენთ. გამარჯობათ ბატონო მეორე. დიახ, გისმენთ. აი ახლა მამაკაცი რო გამოვიდა. ხო? ბოლოს. დიახ. რო გამოგეშმაურა, აბსოლუტურად ვეთანხმები. დიახ. ბავშვები და სხვებიც ჩამოვიდნენ, მაგრამ ფინანსურად ამერიკა როგორც ეხმარება ყველაფერში, ყველა ნიუაში, ყველა რაიონს, ყველას და ყველაფერს ეხმარება საქართველოში. გამოყონ თანხა კი ბატონო და დროებითი. იმამაკაცის არ იყოს, ჩვენი მამაკაცი ჩანს, ტერიტორიები გვაქვს თავისუფალი. და იყვნენ მანამ სანამ ეს შესაძლებელია და მანამ სანამ იქ მოწესრიგდება იქ მდგომარეობა და მერე დაბრუნდნენ. ან და ის ბავშვები, კი ბატონო, აისორებმა, იეზიდებმა, ქურთებმა იშვილონ, კი, რომლებიც ქართველებმა არ შეიძლება რომ იშვილონ. ქართველები ვერ იშვილებენ იმისთვის, რომ ვერ იშვილებენ იმით, ეხლა სწორედ ქართულმა ოჯახებმა გამოთქვეს სურვილი რომ იშვილოს, ასე რომ იშვილონ, ალბათ ფულში ბანაობენ და აქ შესაძლოა ღმერთმა მიიღოს. ხა, ერთი ბავშვის რჩენას ალბათ არ ჭირდება განსაკუთრებით დიდი თანხები და მეთანხმებით. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. 30 წელია ომია ფაქტიური, კაცო, როგორ შეიძლება ესე რომ ყველას ხელი გაუშალო და მტერი და მოყარე თავზე გვეჭდეს? ან თქვენ წინააღმდეგი ხართ რომ მივიღოთ დევნილები? დიახ, წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ საქართველოს სამსია დევნილებით. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრებაც. მოკლედ, რას ფიქრობთ, დაგვირეკეთ, რამდენად შესაძლებელია რომ საქართველო მიიღოს მონაწილეობა ამ ადამიანების დახმარების პროცესში, როგორ, რა ფორმით მივიღოთ უნდა დევნილები, დავიშვიშოთ ბავშვები, დავეხმაროთ მათ? რას ფიქრობთ ამ თემაზე? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. მე ამდენი მათხოვარი, ამდენი პატრონო ბავშვი ხავს საქართველოს და უბრალოდ მასში რატოას იშვიშებენ ეს ბავშვებს, რომ ეხლა გაახსენდა სირიელი, ჯერ საკუთარ პატარებს მიხედონ, მერე სირიელ ბავშვებზე გადავიდეთ. კი ბატონო, შემოიყვანონ, არ არის პრობლემა. კი ბატონო, მივხედოთ, არავინ არ გვიშლის ამასაც. ბუნებრივია, ვისაც აქვს სურვილი, შეუძლია იშვილოს ქართველი ბავშვიც, თუ არის ის უპატრონო და არ აყავს მას მშობელი, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარია შესახებ იმ ადამიანებს, იქ სიკვდილი ემუქრებათ და ომის ქვეშ უწევთ ფაქტობრივად ცხოვრება და ეს აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია. კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმოთ, გამარჯობა. ანუ გამარჯობა. დიახ, გისმენთ. პირველ რიგში მინდა თქვა ქალბატონს, რომ ბავშვი ბავშვია, რა შუაშია, აქ ქართველია, სომეხია, იეზიდია თუ აისურია თუ გერმანელია, ბავშვი ბავშვია. რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ეხლა ბავშვები პრინციპში, მე მგონი რომ მივიღოთ 500 კი არა 5000 რომ მივიღოთ, პრობლემა დიდი არ არის ბაგაში. და ნუ ეხლა თუ მშობლები ჩამოვლენ, პრინციპში მაგაში პრობლემა არ არის. ერთადერთი პრობლემა არის, რომ ის ჩვენა პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი, რომ მესამე ქვეყანაში გადავიდნენ, იმიტომ რომ პრინციპში საქართველოში ვერ იცხოვრებენ და ევროპაში წავიდნენ და ბევრი პროგრამა. ხო, კი ბატონო, აი ეს ალბათ რთული იქნება ასეთი კანონის მიღება. გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა. მე რამდენიმე კომენტარს წავიკითხავ ფეისბუკიდან, მაგალითად მედია სურგულაზე გწერს, თვითონ საჯიკებელი ვის დაეხმარება მსოფლიო, რატომ დუმს ეს მიკვირს ძალიან, რომელ საუკუნეში ცხოვრობთო? ლელა მიგრიაული გწერს, ძველი სურათებიაო და არა მარტო ქრისტიანების. გასაგებია, შეიძლება ხა სურათი ყველა მართალი არ იყოს, მაგრამ იქ რომ საშინელება ხდება, ეს გასაგებია. ლათინური შრიფტით წერენ ძირითადად და მიჭერს კითხვა. ნინო ხაჩიძე, აგვაგდეს ფინტი გოიმები ჩვენზე, ადვილად სამანიპულებელი ხალხი უბრალოდ არ მეგულებავ. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად შეიძლება დავეხმაროთ დევნილებს ასირიიდან? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. რუსია საქმე, ეხლა იქ
ბატონები რო საუბრობდნენ ამერიკა დაგეხმაროს ის და არაბი არ დაგეხმარება არაფერში ბატონო მერაბდა ჩვენ ხო ვიცით ჩვენი მდგომარეობა რომ გაეროს მონაცემებით ჩვენი ბავშვები 10000ობით იღუპებიან სიმშილის გამო და ჩვენ როგორ მივიღებთ ეხლა სხვის ბავშვებს და სხვის ტოლვილებს აკადა ხუნდა გავაფრთხილოთ 10000ობით იღუპებიან რას ნიშნავს ეხლა ესეც არ არის საქმე მუგავაბუქებ ძალიან სიტუაცია ჩვენი ბავშვები იღუპებიან სიმშილის გამო ეხლა გაეროს გამოკვლევები არ არის ესე ხო არა ეხა რო ესე 10000ობით იღუპებოდნენ ესე ნამდვილად არ არის ну в этом случае хом არის ასეთი მიახლებული ამბები არა გაჭირვება არის ჩვენთანაც მაგრამ ეხა შიმშილით იღუპებოდნენ 10000 ხო და ამაში ასა კიბატონო ყველაფერი არ გვაქვს არავინ არ დაგვეხმარება არაფერში გასაგებია მაგრამ ჩვენ თუ გვაქვს სურვილი და საშუალება დაвихმაროთ საშუალება რო არ გვაქვს ამაში ასა ვისაც აქვს საშუალება ის დაეხმარება სახელმწიფო შეიძლება შეუძლია და ამაზე საუბარი კიდევ ერთ მაყურებელს მოусმინოთ გამარჯობა გამარჯობა გისმენთ ალო ფეხ გისმენთ. ნამდვილად ვეთანხმები ეხლა ამ ბატონს შეიძლება ბევრ ამაში არ ვეთანხმებოდი, მაგრამ ეხლა ნამდვილად სიმართლეს ლაპარაკობს. ჯერ ჩვენსაც მიხედოთ ჩვენს ბავშვებს 10000ობით ყდარი არ არის ბავშვს, რომელიც ტირის კამფეტი მინდაო და წივილ-კივილი აქვს ბავშვებს ქუჩაში მშობლებს. გასაგებია ქალბატონო, მაგრამ აქ საუბარია რომ ომში ცხოვრობს ის ხალხი ომში და ბავშვებს ტყუებს ესრიან. ამერიკა დაეხმაროს, ამაზე არის საუბარი. კანადა დაეხმაროს, რა ყველა არა იმაზე რომ კამფეტი აკლია თუ პეჩენია. ხალხი შიმშილით ბავშვები გვეხოცება და უაი ესეთი მდიდარი ქვეყნებია ხო და დაეხმარეთ თქვენ ქალბატონო თუ ხედავთ თქვენ ამიდან და იქ მოიშო რომ ეს სირიელები ქალბატონო თუ ხედავთ თქვენთვის ირგვლივ რომ ვიღაცას ბავშვი შიმშილით ეხოცება დაეხმარეთ მე რომ ვინმე დაგიშალათ ვიღაცას უნდა რომ იშვილოს მაგალითად სირიელი ბავშვი რომელსაც ომში სიკვდილი ემუქრება რატო უშლით ვერ ხვდები კიდევ ერთ მაყურებელს მოусმინოთ გამარჯობა ალო დიახ გისმენთ ალო გამარჯობათ ისმენთ. იქით რა არის ქართველებს ყოველთვის თავი მოქონდა მართმადიდებლობით, ტოლერანტობით და გააგნებული ვარ აი ესეთ აგრესიას რომ ხედავ ბავშვების მიმართ, რომლებსაც ცოცხლად კლავენ, წვავენ. იქით რა არის ამ ხალხს ალბათ მართებს ამ აზრს გამოხატავენ, უფრო ღრმად ჩაიხედონ ამ საკითხში. მე მოვაწერე პეტიციას ხელ და იმედი მაქვს რომ ათასობით ადამიანი მხარს უჭერს იმას რომ ამ გასაცოდავებო ბავშვებს დავეხმაროთ. აი ძალიან ავღელდი, არ მოველოდი, პირველი შვიდეულია და უფრო მეტი ტოლერანტობა გმართებ და ეს იგივეა მეორე მსოფლიო ომის დროს. ჰოლოკოსტი რომ იყო, მრავალმა ოჯახმა კარი გაუღო ებრაულ ბავშვებს და რა ვიცი, პარალელის გავლება შემიძლია. კი ბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის. მოკლედ დაგვირეკეთ 239-339-339-339, რას ფიქრობთ, რა თქვენი აზრით, რამდენად შეუძლია საქართველოს რომ დაეხმაროს სირიაში ომით დაზარალებულებს, იქ ბევრი ქრისტიანი, ასირიელი განიცდის დევნას, მათი ბავშვები განსაკუთრებით და სწორედ ამასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობას თხოვენ რომ მიიღოს დევნილები, გამოყოს დახმარება, ბევრი ოჯახი მზადარი რომ იშვილოს ასეთი ბავშვი. თქვენ რას ფიქრობთ? გამარჯობა. დიახ, გისმენთ. გისმენთ. კი ბატონო, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, დიახ. დიახ, გისმენთ. მისმენთ ზარით. მე 19 საუკუნეში 28 წელს ეგრე გამოყავეს სომხები 1828-ში. მე 79-ში. მე არა, მაგათ მოყვრე სირიელები, ქურთები ისინი. ეგრე მოხდა 1919 წლის მერე კიდე. არავინ არ მიიღო. არც სომხეთმა არც სომხები ზახში მოვიდა, სირიელები და ქურთები და სულერა. რამდენად სწორია ესე რომ აკეთებთ, ხო ხედავთ, დავჭით არავინ არ არის ხედავთ. გაიშობოთ თქვენ. დაფიქრდით რა. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია, მაშასე თქვენ რას ფიქრობთ, უნდა მივიღოთ თუ არა დევნილები სირიიდან? გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. ეცით რა, ეს ქალბატონი ჩვენს ეკავდა და თქვენც ეცით ცოტა უტრირებას ახდენთ, როცა ამბობთ, რომ კონკრეტულ აქ ხომ არ არის ლაპარაკი, ვის უნდა რომ იშვილოს და ვის არ უნდა რომ იშვილოს, ვისაც უნდა ეს კონკრეტული ერთი პიროვნება რას იზავს, ეს რა თქმა უნდა მისი გადასაწყვეტია, მაგრამ როგორც მივხვდი, ეს ლაპარაკია მასობრივად გაჭირვებული, გაუბედურებული, რა თქმა უნდა დახმარება სჭირდებათ ესეთი ხალხის ჩამოსახლებაზე და ჩვენ მეც ასე ვფიქრობ, რომ მე მგონი არ არის ჩვენი ქვეყანა ამ ხელა ტვირთის ასაღებად მზად და ეს მატრაბაზობაა მართლა, რომ გასაგებია, მაგრამ რა ქნა ამ ხალხმა დაიხოცნონ იქ? არა, არ დაიხოცნენ და ჩვენ ხმა უნდა ამოვიღოთ ხარში, დაუდგეთ და ვისაც აა როგორ შეგვიძლია დაუდი ხარ, ჯარს ვერ გავაგზავნით.
ჩვეულებრივად, ვისაც აქვს ამისი საშუალება ჩვენს გარშემო არიან ასეთი ქვეყნები და ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ ყველაფერს ჩვენთანზე ასე ნუ ავიღებთ. არა, ყველაფერს აღებაზე არ არის საუბარი, ვისი საშუალებაც გვაქვს იმაზე არის საუბარი. ვისაც ინდივიდუალურად შეუძლია, ის რა თქმა უნდა ამას გააკეთებს და ძალიან გაკეთებს გააკეთებს. კარგი, კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრებაც. კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. მე რა გამარჯობათ. ეხლა საქართველოს თავისი მოსახლეობით, აი ყველა აღებული ამდენ ეროვნების ადამიანებს ხოლოს რო ავიღოთ და კარგად ვიფიქროთ და დაფიქდეთ. ყოველთვის იყო აი ესეთი ტოლერანტული ამ საკითხის მიმართ და ეხლა ზოგიერთი მაგას რეკავს, მე ვერ ვიგებ მართლა რას. რატულაბარკობენ. ჩვენაც ნახეთ ტელევიზიით, რაც გაჩვენეს ეს ველურობა. არ ვიცი რა, რა ძნელია სატანია და დავიხმაროთ აბა როგორც ვისაც როგორ შეუძლია. რა თქმა უნდა. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. მე შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 227 139 238 139. შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გამოთქვათ ამ თემაზე თქვენი მოსაზრებები. რას ფიქრობთ, უნდა მიიღოს თუ არა დევნილები საქართველოს? როგორია თქვენი მოსაზრება სირიაში მიმდინარე კონფლიქტთან დაკავშირებით? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა ბატონო მერაბ. დიახ, გისმენთ. მე ორი სიტყვით მოკლედ მოგახსენებთ რა ჩემაზრს. ჯე ყველაზე ცუდი ის რომ ძალიან მატრაკვეცა ერე გავხდით რა და თითქოს ჩვენი პრობლემები გვაკლია ჩვენ რა. მე ერთი კითხვას დაგისვამთ ახლა, ცხინვალიდან დევნილები, სამეგრელოდან დევნილები, აფხაზეთიდან დევნილები ყველა ისეთ პირობაშია როგორშიც უნდა იყოს, თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, ესეთ პირობაში არ არიან, მაგრამ ათიქ სიკვდილი არ ემუქრება და იმათ სიკვდილი ემუქრება. ისა ბატონო ვერა. განადგურება ემუქრება, ხრეტენ ხალხს იმის გამო რომ მხოლოდ იმის გამო რომ ქრისტიანები არიან. ხოლოდ იმის გამო რომ მართლმადიდებლები არიან, ამის გამო ხრეტენ იქ ხალხს და ამაზე არის საუბარი. 32 წელია. ამაზე არის საუბარი და რა იმაზე რომ კარგი საჭმელი აქვს თუ ცუდი საჭმელი? დიახ, ბატონო მე ხა მეგეტყვით რა მაგის პასუხს თუ შეიძლება დავამთავრებინეთ, ხო? 32 წელია, მეც სროლას მსხვერპლს და სისხლს უყურებ, მეც არაფერს რა და შეშფოთების გარდა მე გარშემო ქვეყნებიდან ვერაფერს ვერ ხედავ რა და სრულიად ვეთანხმები. ავიგე, მაგრამ ხა სუჩი ხوارო და მიბაძოთ ხა. ის აზრი რა. არავიზე ნაკლები ქართველი და არავიზე ნაკლები ქრისტიანი მე არა ვარ, მაგრამ მოდი ერთი ადგილი დავაყენოთ, ყველა მესეჯობია რა, მე ესე ვფიქრობ რა. კარგი, კი ბატონო, თქვენს გაქვთ უფლება რომ ესე იფიქროთ. მაშასე კიდევ თუ არის ზარი, მივესალმებ მაყურებელს, გამარჯობა. გაიტიშა მაყურებელი. კი ბატონო, თუ აღარ არის მაყურებელი, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს უბრალოდ გვექნება ცვლილება საეთერო დროსთან დაკავშირებით 27 რიცხვიდან ჩვენ გავალთ უკვე 8-ის ნახევარზე და არა 9-ის ნახევარზე, თუმცა 27-ამდე ისევ 9-ის ნახევარზე ვიქნები ეთერში და ეხა ინტერნეტ პალიტრის სამყარო შემოგვიერთება თამთა ასათიანი. თამთა, გამარჯობა. გამარჯობა მერაბ, მივესალმები პალიტრატევის მოაყურებლებს და რაც თავარია გირჩევთ რომ ზუსტად 9-ზე აუცილებლად დარჩეთ პალიტრატევიზე ტელეეკრანებთან, რადგან გელოდებათ ინტერნეტ პალიტრა ტრადიციულად ძალიან საინტერესო, აქტუალური და პოპულარული ამბებით. ჩვენ ზუსტად 9-ზე ერთად შევიტყობთ იმას რომ არსებობს თურმე ესეთი ჰოსპიტალი, სადაც თურმე პაციენტი რომ მივიდეს ექიმამდე ხშირ შემთხვევაში მუხლებზე ხოხვაც კი უწევს და სწორედ ამ გზით მისვლა. ამას გარდა შევიტყობთ როგორია ყველაზე მდიდრული ქორწილი, სადაც თურმე თაი გულიცკი ოქროთი და სვაროსკის თლებით არის მორთული და ბოლოს ჩვენ გვიცით რომ გამოდის ფილმი, ჰოლივუდური ფილმი ბავშვი ნომერი 44 და ამ ფილმის ჩვენება აიკრძალა რუსეთში და როგორც დღეს გავრცელდა ინფორმაცია, აიკრძალა თბილისის კინოთეატრებშიც და შევეცდებით რომ გავიგოთ მიზეზები თუ რატომ აკრძალეს რეალურად ეს ფილმი. ასე რომ მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდებათ. უყურეთ ინტერნეტ პალიტრას, ხოლო ინტერნეტ პალიტრის დასრულების შემდეგ თქვენ უკვე გელოდებათ რეზიუმე, სადაც ჩვენ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ სწორედ ამ თემებს. ასერიელების ადგილობრივი კონგრესის წარმომადგენელი და მათი ერთ-ერთი მოძღვარი იქნებიან ჩვენი სტუმრები, ასე რომ დაგველოდეთ, გადაცემა რეზიუმე 21 საათსა და 30 წუთზე დაიწყება.